25 მარტს საქართველოში ვიზიტისაც ამერიკულმა ხუთკაციანმა ვოკალურმა ანსამბლმა The Exchange საქართველოს უნიკალური კულტურული მემკვიდრეობის ძეგლები და სამლოცველოები მოინახულა. ისინი ეწვივნენ ბათუმში არსებულ მეჩეთს, სინაგოგას, ქართულ მართლმადიდებლურ ეკლესიასა და სომხურ ეკლესიას, აგრეთვე გელათის მონასტერს ქუთაისში. Этого здания до того, как опять оно перешло к нам, прошло много времени, свыше 70 лет. Значит, как я сказал, где-то в конце 20-х, это где-то по 30-е годы ее конфисковали, и мы ее получили в 1992 году. Религиозная деятельность продолжалась, в том числе она продолжалась и в Батуми. Правда, эту территорию забрали, этого здания не было, но они нашли выход из положения, купили домик в городе, собирались в этом домике и тоже молились. Я сказал, что желательно было нам получить то здание, которое построили наши предки, наши дедушки, бабушки, наши родители. И в 1992 году эту территорию и это здание передали еврейской общине. The Exchange-ის წევრებს სხვადასხვა ეთნიკური წარმომავლობა აქვთ და შეერთებული შტატები სხვადასხვა რეგიონიდან არიან. მათზე დიდი შთაბეჭდილება მოახდინა საქართველოს მრავალფეროვნებამ და ტოლერანტულობის დიდარმა ისტორიამ. საქართველოში The Exchange-ის ვიზიტით შეერთებული შტატები აგრძელებს იმ გზების ძიებას, რომლებიც აძლიერებს ჩვენი ორი ქვეყნის მრავალფეროვანი ხალხისა და საზოგადოების ურთიერთობას. Сахлебида от мотоцикла, сахлебида от мотоцикла.